საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას. Ну, პირველ რიგში თავისთავად მოგილოცავთ ძველით ახალ წელს. დღეს არის თუ ესეთ ნამდვილი ახალი წელიო. Მადლობა რომ გვისმენთ, მადლობა რომ უსმენთ არ დაიდარდოს და წელს, ესე იგი პირველად გადის, ასე ვთქვათ, რიგით პირველი ჩემი გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ჩემი გადაცემის 2022 წლის პირველი, ასე ვთქვათ, მეკვლეს თუმარი ვინ იქნებოდა თუ არა ყველასათვის საყვარელი და ჩემთვის საყვარელი შემსრულებელი თემურ თათარაშვილი. თემო, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვარ და მოგილოცავ პირველ რიგში აი ყველა იმ დღესასწაულს, რომელიც ერთად გამოვიარეთ აი ამ ორი კვირის განმავლობაში და ძალიან მიხარია, რომ ჩემი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი ხარ 2022 წელს. მოგესალმებით და მეც გილოცავ ყველაფერს ერთად შენ და ყველა შენს მსმენელს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. როგორ შეხვდი ახალ წელს, როგორ გაატარე ბედობა? ახალი წელი ვიღავი ესე იგი ცენტრალურ მოედანზე კონცერტზე, სადაც იყო ყველა ქართველი, ნუ თითქმის ყველა ქართველი მომღერალი. შეხვდი იქ, მე ვიღავი რესტორან მარანში. Ну, я махсов бедо. А, бедобазе წავედი თელავში ჩემს მეგობართან და იქ შევხვდი. ესე იგი, კახეთი დაგებედა. კახეთი. ბედობა დღეს. ძალიან კარგი მეგობრები მყავს, წავედი იქ. შვიდში ვიყავი ბათუმში. იქაც სოფო ხალვაშმა გააკეთა მერიამ, ბათუმის მერიამ გააკეთა საახალწლო კონცერტი და ვიყავი ბათუმში. შემდეგ ძალიან კარგად აღნიშნეთ ფორტემ მე და სოფომ უკვე რესტორანში შვიდი რიცხვი და გუშინ შევხვდი ბამის, ნუ ვიყავი სტუმრად, სად ვიყავი იმას არ დავასახელებ, მე და ანსამბლი ბასიანი ვიყავი დილამდე ერთად. ძალიან მაგარია. მოკლედ სულ გადატვირთული გრაფიკი ჰქონდა ამ ორი კვირის განმავლობაში. სულ სიმღერასთან იყო დაკავშირებული ყველაფერი. ძალიან კარგი. დღეს ესე იგი დავაპრემიერებთ ორ სიმღერას. ეს გახლავთ დუეტი, რომელსაც თემურ თათარაშვილი წარმოადგენს ნათია პერანიძესთან ერთად ამ დუეტზე რო ვისაუბროთ და შემდეგ უკვე მეორე სიმღერაზე, ანუ ორი სიმღერა გაჟღერდება. ეს ორივე სიმღერა არის საკმაოდ ძველი სიმღერები და ესე იგი ორივე ვერსია ეკუთვნის ნიკა ნიკვაშვილს. ოღონდ იდეის ავტორი არის სხვა შორის ბაკურ ბაკურაც. ერთი არის დავით თორაძის სიმღერა დუეტი და აი ის ძალიან ძველი სიმღერა, იცი თაკო, და არ მახსოვს ავტორი, მართალი რომ გითხრა. მეორე სიმღერა ისევ მიდიხარ, ისევ გშორდები, ეს ყველამ ვიცით, ყველას გვიყვარს და ძალიან ძალიან საინტერესო და ძალიან მაგარი ვერსია, რომელსაც მოვისმენთ. ძალიან კარგი ვერსია გამოუვიდა ნიკას ორივესი და დიდი მადლობა მას და ნუ თვითონ იდეის ავტორი ბაკურ ბაკურაც ხო საერთოდ ძალიან მაგ ამბავში ძალიან მაგარი არის. და როგორია თემო, საომავლო გეგმები? მესმის რომ ეს ორი კვირა, სულ კონცერტები, საკონცერტო დატვირთული გრაფიკი, პლუს ამ ყველაფერთან ერთად საახალწლო სუფრა, кейფი, მოლხენა და არის თორე რაღაც გარკვეული უკვე დაგეგმილი, ასე ვთქვათ, 2022 წელს რაიმე სიახლე, ახალი სიმღერა, საინტერესო პროექტი, რომელიც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ ჩემს გადაცემაში აი ახლა. Ну, ჯერჯერობით არაფერი დაგეგმილი არ არის ჩემს ახალ რეპერტუართან დაკავშირებით, თუ ცირავ ზიშულმა რამე არ მოიფი. ხო და მოდი მოვიკითხოთ ცირავ. ჩვენი ეთერიდან დიდი სიყვარული და მიულოცოთ ძველით ახალი წელი. თუ მოიფიქრა იქნება და თუ არ მოიფიქრა დავრჩები ძვი სიმღერებით. მოგლეთ ცირას მოკითხვა და საჭიროა ესე იგი სიახლეები 2022 წელს ცირა ბზიშვილისგან. თემო, მოდი კიდევ ერთხელ ჩვენი ეთერით მიულოცოთ ახლა ყველა იმ ადამიანს, ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს, ვისაც უყვარ შენი შემოქმედება, ძველით ახალი წელი. ამბობენ, რომ ეს ყველაზე ნამდვილი ახალი წელი არისო და დღეს რას გეგმა ვაქვე საინტერესო, აპირებ თუ არა რომ დღეს არაფერს არ გეგმავ, სახში ვარ.
დღეს ერთი რაღაცა შევუმატე ჩემს სხეულს დილიდან, გავიკეთე ახალი ტატუ, ეგაც დღევანდელი ჩემი ამბავი, მეტი არაფერი. ვა, ახალი ტატუ გვაქვს ესე იგი. აი, ექსკლუზიური ინფორმაცია კი გაჟღერდა ახლა ჩემი გადაცემით, თან ისიც აღვნიშნე, რომ აი ახლა გადაცემას რო ვიწყებდი, მაგ მომენტში დავაფიქსირე ის, რომ 2022 წელს პირველად გადის, პირველი პარასკევია ჩემი გადაცემა და პირველი სტუმარი არის თემურ თათარაშვილი და ექსკლუზიური ინფორმაციაც ტატუ და რა არის, ანუ რა ტატუ გაიკეთე, თუ შეგიძლია რომ გითხრა. დრაკონი, დრაკონი. სიძლიერის მომტანია. დრაკონი, რომელსაც ალბათ ვიხილავთ, ხო? Ну, როცა გნახავთ. ძალიან მაინტერესებს. ანუ ესეთი საჩუქარი შეიძლება ითქვას ძველი თახალწელს საკუთარ თავს, ხო? Ара, чем тас ара, ეს თვითონ ამ ტატუ სალონმა გამიკეთა საჩუქარი. Да, rato შეაჩერე დრაკონზე, ანუ სიძლიერიდან გამომდინარე ალბათ. სიძლიერე. და მეკვლეობის თემასაც მინდა შევეხო, მე ვიცი რომ ძალიან საინტერესო მეკვლე იყავი წელს. მეკვლე გიორგი ციკლაური ახალ წელსაც და ძველ ახალ წელსაც, მაგრამ წელს მოხდა ისო, გიორგის ბევრი სამუშაო ჰქონდა, ვერ მოვიდა და რატოღაც ორივე წელს ესე ორივე დღეს ისე დაემთხვა, რომ მე თვითონ ვიყავი ჩემი ოჯახის მეკვლე. Торо да гаведи ახალ წელს 11 საათზე სახლიდან და შემოვედი დილის 5 საათზე, შემოვყარე კანფეტები და ფულები და უშინაც იგივე გავაკეთე. ნახოთ როგორი ფეხი მექნება ჩემს. Да, ნახოთ, ჩემი გადაცემის მეკვლეც ასე ვთქვათ, შენ ხარ თემო და მე მინდა ჩემს გადაცემას და თაკოს უზურო ბევრი წარმატებები 2022 წელს. დიდი მადლობა ესეთი საინტერესო ჩართვისთვის და რასორია. მადლობა, მადლობა ჩვენც ასევე და გილოცავთ მრავალ ახალ წელს და სიკეთის ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს, საუკეთესო წელი ყოფილიყოს 2022 წელი შენთვის, ბევრი სიახლეები და ბევრი კარგი საინტერესო სიმღერები, რომელიც გაჟღერდება ჩვენს ეთერში და ფიქრობ ახლა უკვე დროა იმისა, რომ გავაჟღეროთ ის ორი სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, ესე იგი ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ჩვენი გადაცემის სტუმართან, თემურ თათარაშვილთან, რომ დაპრემიერდება ორი სიმღერა. ეს გახლავთ დუეტი, ნათია პერანიძესთან ერთად ასრულებს თემურ თათარაშვილი. ეს გახლავთ სიმღერა მეზღამე თბილისო და ასევე ყველასათვის ნაცნობი სიმღერის თემოსებური ვერსია. ეს გახლავთ სიმღერა ისევ მიდიხარ, ისევ შორდები. ამ სიმღერების შემდეგ კი დაგიბრუნდებით, ანუ გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი იყო თემურ თათარაშვილი. თემო, კიდევ ერთხელ მადლობა და გილოცავ.